პაცენტების სახლზე და დღეს მე ამ ვიდეოში ვიღებთ თუ რა მოხდებოდა რომ YouTube ყოფილიყო ჩემი და მოდით დავიწყოთ. You don't know about me. You don't know how hard დავმწერი რომ მყავს და 50,000 მინდა ძალიან კარგი გეყოლება 50,000 გამომწერი. Yes, ძალიან მიყვარხარ. You don't know about me. You don't know how hard ქალბატონო. ხო, შემომხედი. რა იყო? რა იყო? უკვე ერთი თვეა რაც ვიდეო არ დაგიდია, იცი თუ არა? ხო ვიცი რომ ერთი თვეა ვიდეო არ დამიდია, მერე რა? რა და? თუ დღეს ჩაადებ ახალ ვიდეოს, 100 გამომწერს და მშვიდობები ჩემო ლამაზო. რა? აუ, რაც გაიგე? ხო, 100 გამომწერი არ გამიგო, დღეს ვადავებ ახალ ვიდეოს, კპირდები. ნახოთ, ნახოთ. You don't know about me. You don't know how hard YouTube. ვიღაცამ ცუდი კომენტარი დამიწერა. გთხოვა, არქი გავუქმე. დამცირებას ვერანაირად ვერ ავიტან. კარგი დამშვიდდი, გავუქმებ არქს. ძალიან დიდი მადლობა. You don't know about me. You don't know how hard და დღე ის სულ იყო, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, თუ ასეა ერთი თები მადლა. გამოიწერეთ ჩემი არხი, დამაფოლოვეთ ჩემ სოციალურ ქსელებში, Instagram-ზე, Facebook-ზე და ლაიქზე. და ასევე ძალიან დიდ მადლობას გიხდით 74 გამომწერისთვის. კარგად.